დავიწყოთ ვითარების შეფასებით, მოლოდინებით, ჩვენ ვერიდებით ზუსტ იდენტიფიცირებას, თუმცა ხართ ერთ-ერთ ყველაზე რთულ წერტილში, როგორია მოლოდინი და როგორია განწყობები ადგილზე. Молодинში როგორც მოიხსენება, თაქ უკვე ომი 2014 წლიდან მიმდინარეობს. Тех. Молодини ყოველთვის იყო, არის და იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ ყოველთვის არის საფრთხე და საშიშება იმისა, რომ მოწინააღმდეგე დაგესხას თავს და რაღაც საუკეთესო უფრო რაღაც სტრატეგიული და ტაქტიკური მდგომარეობა გაიუმჯობესოს. Амიტომ молодини ყოველთვის იყო, არის мотиваცია პირად შემადგენლობაში, მოქალაქეებში და საზოგადოებაში, რა ვიცი. Ძალიან მაღალია, არანაირი პანიკა, არავინ არც არ გარბის, არავის არ ეშინია. Და უკრაინა განკუთვნილია, თუ რაღაცა მოხდა, იბრძოლოს, რა ვიცი, უკანასკნელ ბოლო ტრის ბოლო წვეთ სისხლის ბოლო წვეთამდე და არა თავისი, ტრის ბოლო სისხლის ბოლო წვეთამდე. Არა მარტო უკრაინა და არა მარტო ის და არამედ ის ქართველებიც, რომლებიც განსხვავებით რაღაც თავისი პოლიტიკური აზროვნებისა ვიყვარს თავისუფლება და ყოველთვის თავისუფლების ხარეზე ვიქნებ. კი ბატონო, მოლოდინებზე როცა ვსაუბრობთ, ბატონო ზურაბ, ბუნებრივია გულისხმობთ ფართო მასშტაბიანი კონვენციური ომის დაწყების საფრთხეს, რის მოლოდინშიც არის ახლა ერთგვარად მსოფლიო და როცა ამ უკვე მასშტაბური შეჭრის რისკებზე ვსაუბრობთ, განსხვავებულია მაინც ინფორმაცია. სწორედ ამიტომ მკითხეთ ამ თემაზე. არის საუბარი რომ ნუდავთესავთ პანიკას, მეორე მხრივ განიხილება სცენარები, რომ საიდან შეიძლება იყოს უკვე ფართო მასშტაბიანი შეჭრა, ერთ-ერთ მიმართულებად სახლდება დონეცკიც ბუნებრივად. აი ამასთან დაკავშირებით მკითხეთ, როცა მოლოდინზია საუბარი. Молодини, ам молодинისთვის ყოველთვის ჩვენ მზად ვიყავით და ვართ, მზად ეხა იქიდან გამომდინარე, რომ ამ молодინებმა და ამ რისკებმა უკრაინის არმია უფრო და უფრო მეტად შეიარაღა და უფრო მეტად გააძლიერა, ნუ შეიარაღების ხრი ვიძახი, ნუ ეს აშკარაა და არის გამონათქვამი, რომ რუსეთი ინანებს თავის ამ გადაწყვეტილებას, რომ ასეთ თამაში ჩაება, იმიტომ რომ უკრაინის არმია მაგათმა აი ესეთმა სიძლიმან ქცევებმა მიიყვანა იქამდე, რომ შეერთებული შტატები, ბრიტანეთი და ბრიტანეთი, პოლონეთი, ჩეხეთი, ბალტიის ქვეყნები უკრაინის არმიას ეხმარებია შეიარაღებით და უახლესი შეიარაღებით და ტექნიკით. კი ბატონო, აქედან გამომდინარე, ჩვენ დახმარდა და ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს. Ის ყოველთვის შორის ეს სამხედრო დახმარების თემა ახსენეთ, თუ ნახავთ რუსულ პროპაგანდას, ძირითადად გზავნილები არის ბუნებრივად ამ დახმარების მნიშვნელობის გაუფასურებაზე. Და არის საუბარი იმაზე, რომ ეს განსაკუთრებულს ბევრს არაფერს ნიშნავს, შედარება აი რუსეთის სამხედრო პოტენციალთან, ასე შემდეგ. აი გითხარით კიდევ ერთხელ მნიშვნელობაზე მხარდაჭერის, რომელსაც იღებს ამ შემთხვევაში უკრაინა პარტნიორების მხრიდან. აქ არის შეიარაღება, არის წვრთნები, ბევრი მიმართულებით წამოვიდა ეს დახმარება. გითხარით კიდევ ერთხელ რა მნიშვნელობა აქვს ამას დღეს, აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს პრევენცია და არა ვთქვათ შეტევით, ეს შემაკავებელი ფაქტორია ერთგვარად თუ პარტნიორების პოზიციას გავითვალისწინებთ. Რა გადავხედოთ, რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა ამ შემოდგომის მერე დაიწყეს თავიან ტანკებზე არის სპეციალური დამცავი ბადები, რომლებსაც ადრე უკეთებდნენ ჯავშან ტექნიკას გვერდებზე. ეხლა ამის დაყენება დაიწყეს კოშკურებზე ზევიდან. იქიდან გამომდინარე, რომ დაიცვან ვითომ და თავიანთი ტექნიკა ამ იგივე ჯაველინებისაგან და იგივე ინგლისური ტანკსაწინააღმდეგო უმბარსაწყურებისაგან. და აქედან გამომდინარე, ვის ეშინია და ვის უფრო ასე ვთქვათ, აი ამ შეიარაღებას რო იძახე, რომ აუფასურებენ მათ იმას. სპეციალურად დაიწყეს ამ ბადეების დაყენება. კი ბატონო, საინტერესოა რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ამ რთულ ვითარებაში, სხვა მებრძოლებისთვის, რომლებიც არიან თქვენთან ერთად, ქართულ მებრძოლებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხელისუფლების, საქართველოს ხელისუფლების მეტ მხარდაჭერას, უფრო მკაფიო პოზიციონირებას. აი რა მნიშვნელობა იქნებოდა თუ პრემიერი ჩამოვიდოდა კიევში და ასე შემდეგ. ნახავდით უფრო ღია პოზიციას უკრაინასთან დაკავშირებით. ჩვენ უფრო ამაყებით და უფრო წელში გასილები ჩვენ ისედაც დავდივართ, მაგრამ აი უფრო რაღაც სიამაყის გრძნობა შეგუმატებდა და რაღაცნაირად უფრო გაგვიხარდებოდა, რომ და უფრო მეტი, რა ვიცი, мотиваციაც იქნებოდა და ეს უფრო მეტ мотиваციას მისცემდა იგივე უკრაინელ ხალხს, იმიტომ რომ მე ადრეც თვით ჩემს ინტერვიუში რომ არაერთხელ მითხოვს და კიდევ მეორებ,
ucrainelii halk ძალიან თბილად არის ქართველების მიმართ განწყობილი და ძალიან კარგად არიან განწყობილები და ერთადერთი სოფლიოში ერთადერთი ერი რომელსაც აი ისინი თავიანთ ძმებად თვლიან არიან ქართველები და ძალიან გულდასაწყვეტია რომ ამ სიტუაციაში ესეთი რაღაც ხდება ოფიციალურად მაგრამ არა ოფიციალურად Ai văzut ce chestiile s-au gavitat, dar... Iba, dar nu ne putem ni adgălze copnați aris aris guarat compensația în poziții, am ritoric, israț, guesmis, heli suplebi, zahridan. Ți-i nașem, tu ești hot, zalim, zime, ganz, hade, bebit, premier, gari, bașul, și romei, mici, nebe, amas, roța, ucraina, și mebuzol, cartul, lebze, i-o sau variant. Tu ești a copnați aris, ore, dar am ritoric, is compensația, ți-i harta, ce era asta, cu ala perta, nerta, ce guzile, asef, tu cot. Nu, ce înțeleg eu, trebuie să compensați aici, o să zic, mi-a zis, dura are, să zic, via de are, să zic, mi-a zis, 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 mi-a zis